საქართველოს ანტიკორუფციული სისტემა. საქართველოს ძირითადი ანტიკორუფციული სამართლებრივი დებულებები შემდეგ აქტებშია მოცემული: სისხლის სამართლის კოდექსი, კანონის საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ. სისხლის სამართლის კოდექსით დადგენილი სამოხელეო დანაშაულის სახეობებია: სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, სამეწარმეო საქმიანობაში უკანონო მონაწილეობა, ქრთამის აღება, ქრთამის მიცემა, ზეგავლენით ვაჭრობა, კანონით აკრძალული საშუქრის მიღება, სამსახურებრივი სიყალბე. კანონის საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ შემდეგ საკითხებს არეგულირებს: ინტერესთა შეუთავსებლობა, ინტერესთა კონფლიქტი, თანამდებობრივი შეუთავსებლობა, საჩუქრები, ქონებისა და ინტერესების დეკლარირება. საქართველოს ძირითადი ანტიკორუფციული ინსტიტუტებია: ანტიკორუფციული საბჭო, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, პროკურატურა, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური, ფინანსური მონიტორინგის სამსახური, საჯარო სამსახურის ბიურო, სახელმწიფო აუდიტის სამსახური.